დაუდგენელ ადამიანთა სამკაციანი ჯგუფი ახალი ამბების რეპორტიორ ნოდარ ჩაჩუას ეგრესოდებულ დავერბოვკებას ცდილობდა. პირველად ჩაჩუას ვერაზე დახვდნენ, მანქანაში ჩასვეს და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაღენეს. ამის შემდეგ ჟურნალის თანხის სანაცვლოდ მეცხრე არხის თანამშრომლებზე პირადი ინფორმაციის შეგროვება და მათთვის მიწოდება დაავალეს. ასევე მოსთხოვეს ინფორმაცია სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებიდან. დაუდგენელ ადამიანთა ჯგუფი დაინტერესდა, ფლობდა თუ არა რეპორტიორი ცნობებს ქართული ოცნების ლიდერთა გადაადგილების შესახებ. Meure jurnalist Shinagan Sakve da saministros tan shekhvnen da pirveli davaleba mistes, romelis metsqi arkhis ert-ert tanamshromel mamakatsdan skhesobrivi urtiertobis damqarebas gulisqonda. Utsnobi pirebi samokhalako formashi iqnen chatsmuli da khondat iaraghi dafiksirebulia telefonis nomeri, romelitats isini Nodar Chachuas ukavshirdebodnen. 551-1069-65. Aseve tsnobilia jgupis mankanis seria da nomeri ABL-421 tsinesari informatsiit. Es mankana politsiis khalakis samartvelos ekutnis da is operativuli davalebebistvis gamoiqeneba. Mesri arhi mimartav Shinagan Sakve da saministros da interesdes am faktit da moaxtinos shesabamisi reagireba. Pirveli kitqva rats mkitxis viketebdi tu ara tsamals, viqavi tu ara tsamlis momkhmarebeli. Mere tviton anu meore meubneba ukve ro replikebi modis ro ekha tsamlis ketebashi gagberavt, tsamals gagiketebt. Ასევე მიდის მუქარები, იყო კითხვები, მიწევდა თუ არა პარტიულ ოფისებში სიარული და შემეძლო თუ არა რაიმე სახის ინფორმაციის გამოტანა პარტიული ოფისებიდან. ასევე მქონდა თუ არა რაიმე ინფორმაცია ტელევიზიაში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით და ინფორმაციაში იგულისხმებოდა, როგორც მერე თვითონ განმიმარტეს, ვთქვათ, თათბირებზე რაიმე სახის დაგეგმა ან რომელიმე პოლიტიკური ლიდერის, ვთქვათ, წინასწარ თუ ქონდა ინფორმაცია პოლიტიკურ ლიდერთან დაკავშირებით, მიმოსვლაზე თუ სადმე დიოდა, რა ქონდა დაგეგმილი. იყო რამდენიმე ლიდერზე ლაპარაკი, მათ შორის იყო საუბარი ბიძინა ივანიშვილზეც, რომ მე შესაძლოა მცოდნოდა, როგორც ჟურნალისტ, წინასწარ ბიძინა ივანიშვილის შესაძლო მიმოსვლის შესახებ ინფორმაცია. დავალება იყო ასეთი. მე უნდა დამემყარებინა კავშირის სქესობრივი მამაკაცთან და მითხრეს, რომ ამის გაკეთება პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. მე ეს ყველაფერი უნდა დამეფიქსირებინა კიდეც ან თვითონ შემომთავაზებდნენ ადგილს, სადაც იქნებოდა სავარაუდოდ ის ვიდეო საშუალებები, ანუ დამონტაჟებული ვიდეო კამერები, რომლითაც აისახებოდა მერე უკვე ეს და გამოიყენებდნენ კომპრომატად. ჩემი საშუალებით ისინი ცდილობდნენ, რომ კიდევ ერთი ადამიანი, ასე ვთქვათ, წვალებში მოექციათ მისკენ. ეს ერთი მიზეზი, არ ვიცი, ალბათ ეს იქნებოდა კიდევ ერთი ინფორმაციის წყარო მათთვის ტელევიზიიდან. ეს იქნებოდა ასევე უკვე ორი მათი თანამშრომელი იქნებოდა ერთმანეთის გადამოწმების წყაროც, სავარაუდოდ.